გამარჯობა, ეს არის სრული საიტის აწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 13. ამ ვიდეო გაკვეთილში პირველ რიგში გავასწორებთ სხვადასხვა რაღაცეებს ჩვენ საიტზე. ეს ეფექტი რომ მიგვიღწია მაუსის გადატარებაზე შავთითიდან ფერადი რომ გამხდარიყო, ჩვენ გამოვიყენთ ფიზიკური ფოტოები. მაგრამ იმის მაგია რომ რაიმე ფიზიკური ფოტოები ჩავყაროთ, შეგვიძლია გამოვიყენოთ CSS-ის ფუნქცია, რასაც ქვია ფილტრი. და განახეთ როგორ გეტდება ეგ. გავხსნათ CSS-იც. Და ეჩნება დოკუმენტი. ჯერ მარტო მთავარი გვერდი გვაქვს გახსნილი, რადგან ინტერაქტიული მენიუ აქ გვაქვს და ორ-ორი ფოტოები გვაქვს მაგალითისთვის Photoshop-ის და ონლაინ რეგისტრაციებისთვის. Და ეგენი შევცვალოთ ახლა. პირველი. აი ეს არის Photoshop-ი. გავხსნათ CSS-ი, გადმოიტანოთ აქეთ. ფოტო გვაქვს ჩასმული background URL-ით. შეგვიძლია ავიღოთ და აქ ჩავსვათ. შეგვიძლია დივიზიაში ჩავსვათ, რადგან დივიზია უკვე დარეგულირებული გვაქვს ადგილმდებარეობა მისი. ფოტოს არ გვაჩვენებს, რადგან იგივე ლინკი მივუთეთ რაც CSS-ში, მაგრამ ინდექსი გვხვდება პირდაპირ root-ში, ანუ მთავარ folder-ში. უკან გამოსვლა დაგვჭირდება. და ახლა გვჭირდება ზომის დარეგულირება. ზომა ქონდა აქედან დარეგულირებული. 270 პიქსელი უნდა იყოს. მზად არის. მაგრამ ჩვენ ახლა შავთეთრი ფოტო გვაქვს გარჩეული, ამიტომ ნავირჩიოთ ფერადი. ჰოვერის დროს რაც მოსდის. ანუ ფოტო 2 უნდა იყოს აქ. ახლა ფერადია. შეგვიძლია ახლა ჰოვერზე წავშალოთ ეს ფოტო. ბექგრაუნდის ნაურე ფეთი და ბექგრაუნდ საიზი არ გვჭირდება. შემთხვევაში ინდექსიც ალბათ არ დაგჭირდება. და ტრანზიშენი უნდა გავაკეთოთ ფილტრზე, რადგან ფილტრს გამოვიყენებთ. და ახლა შავთეთრი რო გავხადოთ. ანუ ჯერ ჯობია იყოს შავთეთრი და მაუსის გადატარებისას ფერადი. ჯერ ჩავწეროთ Photoshop-ის image tags. PS IMG. ეხლა მუშაობთ ამ დივიზიის დაქვემდებარებაში მყოფ სურათზე. ვიწყებთ სიტყვა ფილტრით. შეგვიძლია წერთ რა ფილტრის გამოყენება გვინდა. ამ შემთხვევაში grayscale. და გახდა შავთეთრი. ეხა PS-ის მაგერ ჩავწეროთ PS IMG და hover. რადგან hover-ზე გვჭირდება რომ ფერადი გახდეს. და ჩავწეროთ 0. Grayscale შავთეთრ ფოტოს ნიშნავს და როდესაც 1 ჩავწერთ, ანუ ფოტოს აშავთეთრებს, მაგრამ თუ 0 ჩავწერთ, შავთეთრი ეფექტი უქრება. ეხა მაუსის გადატარებისას კი ფერადი გახდება. მაგრამ ტრანზიშენი არ გვქნა, მე მგონი ტრანზიშენი აქ ჩავწერეთ და ეს გადმოვიტანოთ აქ. ტრანზიშენი გვაქვს. ფაქტიურად იგივენაირად აკეთებს ეხაც, მაგრამ მხოლოდ ერთ ფოტოს ვიყენებ და grayscale-ს. იგივე გავაკეთე ამ ფოტოზეც.
Და როგორ საქმემდე მუშაობ და ისე მუშაობს ახლა, უბრალოდ ზედმეტფოთლებს არ ვიყენებთ. იო ბატონო. კიდევ გვაქვს რამოდენიმე პრობლემა, მაგალითად როგორც არის, როდესაც PC-ებზე გადავდივართ და რომელიმე გვერდს ვირჩევთ, ყველა ხსნის ერთი და იგივე ფოტოს. და ეგ იმიტომ არის, რომ კოდების ცვლილების დროს შეგვეშალა რაღაც. გავხსნი ყველა გვერდს სამ მენიუში. ამ შემთხვევაში ეს არ გჭირდება, გჭირდება მხოლოდ PC და მის დაქვემდებარებაში მყოფი გვერდები. ანუ ეს გავთიშოთ და გავხსნათ ეს გვერდები. და ეს იმიტომ ხდებოდა, რომ ჩვენ თითოეულ ლინკზე გვიწერია პირველი JPEG და მაგიტო გადადის HDI-ვე სურათზე. ამიტომ უნდა ჩავწეროთ აქ რიცხვები სხვადასხვა. შეგვიძლია პირდაპირ დავაკოპიროთ აქედან. არმეს პროგრძელი გზა. მოდი ხავართ RAM-ზე. რო გადავიდეთ RAM-ზე და ფოტო გავხსნათ ახლა. გახსნის არასასურველი ფოტოს კიდევ. და რატომ? რიცხვები კი შევცვალთ, მაგრამ პაპკა შეგვიცვლია. IMG RAM წერია პაპკაში. და შეგვიძლია პირდაპირ ეს ლინკი მთლიანად დავაკოპიროთ, გონი უჯობესი იქნება. დავიწყოთ პირველიდან. და ასე მივუყვეთ. ახლა უკვე ხსნის იმ ფოტოს, რომელიც გვინდა. ამის გარდა ახლა ჰომზე გადავიდე. ჩვეულებრივ გადადი, მაგრამ PC-ზე რომ გადავიდე, მაგალითად კონტაქტზე, აღარ გადავყევარ. და რის გამო? იმიტომ რომ არის ერთად გოგმითებული რაღაც. როდესაც PC-ში ვართ, ნახოთ რა სჭირს. პირველ რიგში გავხსნათ PC, რომელიც არის index.html-ი. აი ეს. თავ როგორ ძურცა გადავდივართ, სწორად გადადის, ანუ ორჯერ უკან გადის და index.html-ს ხსნის, მაგრამ აქ გვაქვს არასწორად მითითებული index.html-ები გვაქვს მითითებული, ესე უნდა წავუშალოთ. რადგან index.html-ი ფაქტიურად ეს აფიქსირებდა, რომ about პაპკაში უნდა იყოს index.html-ი, რაც მასე არ გვაქვს დარეგულირებული, პირდაპირ about და contact html-ები გვაქვს, როგორც index.html-ია პირდაპირ root ფაილში, თავად ფაილში, თავად პაპკაში. და ეხლა უკვე კონტაქტებზე როცა გადასვლა გადავა ჩვეულებრივ და ებაუცეც. ხოდა ამ გვერდზე იყო პრობლემა. ეხლა ფოტოები ჩავანაცვლოთ ყველა, როგორც საჭიროა, დავიწყოთ. დავასწრაფებ. ფოტოებს გამოასწორებთ. ახლა რომელ გვერდზეც არ უნდა გადავიდეთ, იმ ფოტოზე გადადის, რომელსაც გვაჩვენებს. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ ან მოგეწონათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში შეხვედრამდე.